მშვიდობის 17 საათი 10 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერშია თაკო მელიქიშვილი და გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი ბლოკი ასე ვიტყოდი მე და ჩვენი გადაცემის სტუმრები უამრავი სიმღერის ავტორი კომპოზიტორი და შემსრულებელი გიო შალვაშვილი და ასევე ნიჭიერი მომღერალი ნათია კობახიძე დღეს დუეტი დაპრემიერდება მათი შესრულებით მოდით გავესაუბროთ ჩვენ სტუმრებს მივესალმოთ საღამშვიდობის მოგესალმებით ჩემო ძირფასო ჩემო საპარელო თაკო მეც მოგესალმებით მადლობა მიხარიეს რომ გვესტუმრეთ და ის რომ დღეს ესე ჩემს გადაცემაში დაპრემიერდება თქვენი ერთობლივი სიმღერა ახალი სიმღერა მოგესალმებით ნათიას მივესალმები და აქვე ესე იგი ნათია მე როგორც ვიცი საკმაოდ პოპულარული არის როგორც მომღერალი საქართველოს ფარგლებს მიღმა და აქვე დავძენი ინფორმაციასაც რომ ნათი არის მეუღლე იმ ყოველასათვის საყვარელი და ძალიან ნიჭიერი ადამიანის რომელსაც ქვია ზაზა გოჩიტაშვილი ასე რომ ზაზა მინდა მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით და კიდევ ერთხელ მადლობა რომ გვესტუმრე და ძალიან მიხარია ის რომ რაღაცა შეიქმნა თქვენი ერთობლივი სიმღერა ჯერ პირველ რიგში მითხარით როგორ ხართ როგორ განწყობაზე იმყოფებით მოდი დავიწყებ აქედან რომ ვარ ძალიან კარგად წინვალეთ გზნობ თავს მიუხედავად ამ ვითარებებისა და ამბებისა ჯერ ერთი და მეორე იმიტომ რომ ჩემი დუეტ პარტნიორი ნათია კობახიძე დღეს იუბილარია და ძალიან მიხარია რომ დაემთხვა ესე არაჩვეულებრივად და მის დაბადების დღეს მიყვარს მე იანვარში დაბადებულები იმიტომ რომ მე იანვრის ვარ და ეს რაღაც გამორჩეულები ვარ ხო იანვრის ხალხი და მაშინ ესე იგი ორ მაგად ესეთი ბედნიერი დღეა დღეს ნათიასთვის და არის იუბილარი და ესეთი საჩუქარი საკუთარ თავს სიმღერის პრემიერა ჩვენ სოდარდელ ტალღაზე მინდა მოგილოცო ბედნიერება ჯამთობა ყველაფერი საუკეთო გისურვო შენ საყვარელ ხალხთან ერთად და პირველ რიგში ზაზასთან ერთად დიდი მადლობა ყველას პირველ რიგში დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს მოწვევისთვის და დიდი მადლობა თქვენ გაიხარე შენ გაიხარე ძალიან ამაზად გამოიყურები კარგი კარგი ორეული გაცი დიდი მადლობა ხო ეს რატო თქვი ხა ჩვენ კი მივხვდით პრინციპში კარგი ახლა გიო შენ ყველა გიცნობს ყველას უყარხარ და ჯერ პირველი კითხვა მაქვს ნათიასთან როგორც აღნიშნე ანუ მე როგორც ვიცი თურქეთში მოღვაწეობს ნათი უკვე წლებია ხომასია და მოდი აი მოგვიყევი იქ რა ხდება რამდენად აქტიური ცხოვრებით იყავი დაკავებული და უფრო უკეთ რომ გავაცნოთ მოკლედ შენი პიროვნება როგორც ხელოვანი ადამიანის ჩვენს რადიო მსმენელებს რა ვიცი ძალიან გამიჭირდა საქართველოს დატოვება ოჯახის დატოვება როდის დატოვე ანუ რამდენი წელი არის დატოვე საქართველოს 4 წელი ხდება. Ну, ბევრი არ ყოფილა. ჯერი ვდენი არა, რომ ვიტიროთ. ჩემთვის ბევრია. კი, და აი რამ გადაგაწყვეტინა, მაშინ მოდი ასე ვთქვა, ის რომ წასულიყავი საქართველოდან. ისევ და ისევ ეს გარკვეული პრობლემები ადამიანებს რაც გვაქვს. პატარა რაღაც პრობლემები იყო. ამისთვის იძულებული გავხდი წავედი. და არ გაგიჭერდა იყოფნა, ანუ თუ გელოდა ვინმე საერთოდ? კი, რა თქმა უნდა, გამიჭირდა ოჯახისგან შორს, კი, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, მაგრამ იქ ვინმე გელოდებოდა, ანუ ის საქმეები ყველაფერი დალაგებული იყო, ანუ არ მელოდა, მაგრამ ღმერთის წყალობით გამოჩდნენ ჩემთვის, რა ვიცი, ღვთისგან მოჩენილი ადამიანები, ვინც გვერდით დამიდგნენ, დამეხმარნენ, სამსახური მაშოვინეს და თურქეთშიც რესტორანში უმღერი. მღერი, ხო, რესტორანში და ვისწავლე თურქული ენა. მოდი რაღაცა გითხარი და თურქულად რა. აი მაგალითად როგორ არის? არ დაიტარდა თაკო? ან არ მოიწინო. Sen hiç üzülme tako. Oho, ვერ გავიმერე. Her şey güzel olacağız. Aha. Sen არ მოიწინო, ყველაფერი კარგად იქნება. Oho, მე ის სიტყვა ვიცი, თურქულა და იმას ნუ მათქმევი. რა, მე ვიცი. Ane, ane, არის დედა. აა, ეს თქვენ კარგი სიტყვები გწოდნიათ, მეც უთვის. ხო, არ გვინდა ახლა სიტყვები სხვადასხვა იყოს და კარგი, ანუ იქ მუშაობ რესტორანში, ახლა დროებით ხარ აქ ჩამოსული საქართველოში? სამი თვეა. თარმე მე ცოტა გიჭერს კიდეც ქართულად საუბარი ხო? იმიტომ რომ ალბათ თურქებთან გაქვს შეხება. მორიდებული გოგო. აა, მორიდებული. არა, იმაგერთაც თურქული ის გამორთულა თქვა რა. ეხლა მე ვერ ვერკოვი ეხლა თურქულში დედა თორემ აი.
ჩამოვიდა იმიტომ რომ ახალი სიმღერები ჩაწეროს, ნუ რა უჭირს გენაცვალე ამას თავი ქუჩია, ქმარს ხმის ჩამწერი სტუდია აქვს. თუმცა მე ვიცი რომ ზაზას იმდენი ხალხი ყავს, შეიძლება ცოლისთვისაც ვერ მოიცალოს. ეხლა იცი ამაინტერესებს ნათიანო დროებით ხარ ჩამოსული და ეს არის პირველი ვიზიტი საქართველოში, მას შემდეგ რაც 4 წელს ნეწახვედი? არა, ეს არ არის პირველი ვიზიტი, ანუ პერიოდულად არის ჩამოდი ხოლმე. კი, კი, გადავდივარ, გადმოვიდა. და იცი ამაინტერესებს იქ რა ენაზე მღერი, ანუ ქართულ რესტორანში მუშაობ თუ თურქულ რესტორანში? დავიწყე ქართული რუსული სიმღერები ვიმღერე, შემდეგ ვისწავლე თურქული. აი როგორ ისწავლე? ადვილია, მარტივია? თუ პრაქტიკაში მოდის, თუ ყავდა პედაგოგი? არა, არა, ჩემით ვისწავლე ყველაფერი, ანუ ინტერნეტის მეშვეობით, პრაქტიკაშიც რა თქმა უნდა. პრაქტიკა ძალიან ეხმარება. კი, კი, პრაქტიკა უფრო დამეხმარა და დღეს უკვე, რა ვიცი, საკმაოდ გრამატიკულად არა, მაგრამ ეს მისვაგებინებ და ვიცი. გასაგებია, როდის მიდიხარ ახლა თურქეთში? ალბათ ვიცი, მედია ყველაფერი მოგვარდება. გზები რომ გაიხსნება, საერთო მიმოსვლა, შემდეგ წახვალ უკვე. საჯობია იქ თუ აქ? რა თქმა უნდა, ჩემს ლამაზ სამშობლოში. არაი, კომფორტულად სად უფრო ცხოვრობ? მოდი ესე ვიკითხავ, რომ გასაგებია, რომ შენი ანები გენატრება, შენი ოჯახთან. უფრო აქ ჩემს სახლში, ჩემს შვილებთან. უფრო კომფორტულად და კარგად. რა ამბობ ზაზა, არაპირებს დამოსვლას? ვერ ხო, ვერ ელევა ხო საქართველოს? ვერ იცის. ზაზა სტუდიიდან ვერ გამოგვიყვანია და სად? ხო, ზაზას ძინავს ხოლმე სტუდიაში. ერთხელ მე აი მახსოვს, ეხლა რომ მოუყვა და მივედი და ძინავს. და გარეთ არის რიგი ხალხი ელოდება. მოვიკითხავ ჩემ კუჩას. და მეთქი მოდით არ გავაღვიძოთ და დავიშალოთ. ეხა გიო, მაინტერესებს შენია ეს ერთწლიანი კოვიდის პერიოდი, ალბათ საკმაოდ დეპრესიული აღმოჩნდა შენთვისაც, ხო? თუ არ იყო იმდენად მძიმე? ძალიან მძიმე იყო, ისეთი მძიმე იყო, მე რომ ვიყავი 2 წლის წინ მძიმე აი ეს. ტონაში. ხო. ძალიან მძიმე იყო, იმიტომ რომ როდესაც ვერაკეთებ საკუთარი თავის რეალიზებას, როდესაც შენ საყვარელ საქმეს ვერაკეთებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე მგონი ეს გაგიჟებს, ხო? გიო, იცი ამ ამიტომ კახეთში ხარ შენ, იმიტომ ხშირად ახსენებ ხოლმე კახეთს. მე ფაქტიურად მინდა ვთქვა, რომ ამ პანდემიის პერიოდში, ასე ვთქვათ, მოვეწყე რა კახეთში, ხო? საიცხა რომ ვიცოდე რომ ჩამოვიდე. ჩამოდი, ძალიან ახლოს ვარ თბილისიდან 20 წუთის სავალში, პატარზეულში, საგარეჯოს რაიონია, პატარზეულში. ვინოც ამაქვს არაყიც მას. უამრავი თა რამდენი გინდა, კაცო, რაფერი გინდა თან. ხო და ესეთი მე ისედაც მქონდა ყოველთვის მეურნეობა სოფელში, არასოდეს არ გავჩერებულა, არასოდეს, მაგრამ ეხლა უფრო გავაძლიერე. ეხლა მეტად პოპულარული გახდა, ვინც არ იყო მაგ ყოველფერთან კავშირში. სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ ძალიან გვერდში დამიდგნენ ემიგრანტები ამერიკიდან და საჩუქრად მომივიდა თაკო, ეხლა უნდა გაცინო. საჩუქრად მომივიდა სახლში წითელ ბანტ შებმული ძროხა. ოჰო. გამომიგზავნეს ამერიკელმა ემიგრანტებმა და დაარქვეს სახელად ბრუკლინა. ო, აი ესეთი სვეტი ძროხა ყავს ბრუკლინა, ხო? და ჩემს ფერმას შეემატა კიდევ ერთი. ძალიან მაგარი საჩუქარია. აი ხა წარმოიდგინე, ჩემ დაბადების დღეზე მართლა რომ გამოეგზავნოთ ერთი კვირის, აი ძროხა. არ დაიდარდა შენობასთან ძროხას როგორია, მაგრამ არა ორი ჯობდა, იმიტომ რომ მე სვათაშორის სტადები უფრო მიყვარს, ხო? ესეთი რაღაცები არ მიყვარს მე იქიდან გამომდინარე, რომ რამოდენიმე წლის წინ მე ჩემ გულშემატკივარმა, ჩემ მსმენელმა გაიგო, რომ ვგიჟდები ცხენებზე და კაი ცხენი გაჩქვა? კი, ცხენი მაჩუქა თბილისში. არა, არ ცოცხალია. არაბული ჯიშის ცხენი მაჩუქა, ესეთი რაღაცა. ეს არაბული როგორი? აი მაღალფეხებიანი ესეთი. სასწაული ჯიშის ცხენი მაჩუქა. უბრალოდ ახლოს მიკარება ცოტა რთულია მასთან, იმიტომ რომ რატო იღრინება უხასიათო? არა, ცხენი არ იღრინება, ზოგადად იკმინება. ცხენი რო იღრინება, ხო? გასაგებ, რა ქვია? ბრუკლინა. კი ბატონო. ხო, გოგოა, ნუ ბრუკლინა. კი, გოგოა. ორსულათა ყავს ახლა ველოდები. რა, შე მაგარი ბიზნესები ქონია. იქ ძროხა, იქ ცხენები. არა, ძროხა არა, ძროხები. ოჰო, და ნუ წუწუნებ რა, შენ კარგად ქონია ყველაფერი. სად გაიგია ჩემი წუწუნი? ნუ მაინც ხანდახან. ეთერს მიღმა, ხო? ხანდახან წავწუწულებ. ხო, ნუ რა. კარგი, ახლა იცი რა მითხარი, პიროცხოვრება შეახდება.
Egrava. Ai, surat omgat, chems gadatsmash ro modian gonyat ro hihi ha ha, bar esi vghera gakt gvimghelt, ba indes pirat chkhovreba. Pirati chkhovreba, ra vitsi ekha. Ai zakhian pirat chkhovrebas, rodisats qav sapareli adamiani an sapareli tsoli megobari, ra vitsi vins ginda. Da kidev ert memaxsos ro shenze ert periodi sakmets tsorebi dadioda ro gardaitsvalao. Ramdeni mejer mokles, mokles kho samjer. Me otkhet martsa ro mokne agar dagijerebt. ხო, აი მოიგონეს რომ ვიტყვით რომ არის უცხელი არის. რა ვიცი, რატომ მომკლეს, არ ვიცი. რატო? მე რა ვიცი, არ ვიცი, რა ვიცი. ესე იგი პირად ცხოვრებაში სიახლები არ არის. პირად ცხოვრებაში არის ყოველთვის ის რომ შალვაშვილი გიორგი არის ყოველთვის შეყვარებული, არასოდეს არ არის მარტო. ყოველთვის ყავს საყვარელი ადამიანი გვერდით. მაგრამ სიყვარულსა მალვა უნდა აუცილებლად მივესალმები ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ორი ადამიანის შუაში მესამე რო ჩადგება, იქ დამთავრებულია მეოთხე უკვე უნას წემოდა. აქედან გამომდინარე, მანამ ვიღაცა შემომეცემინება. ჯობია რომ შენთვის იყო ლამაზად, გემრიელად და წყინვალეთ. მოკლედ, პირადი ცხოვრებაც ეს არის. და არასოდეს არ საუბრებო ერთხელ ერთმა ჟურნალისტმა მითხრა და პირადი იმიტომ ქვია რომ პირადია. პირადია და რატო უნდა ისაუბრო? არა საჭირო აფიშერება. ო, ნამდვილად. კარგი, ახლა სიმღერებს რაც შეეხება, აი ამ კოვიდის პერიოდში ძალიან ბევრი ხელოვანი მუსიკოსისთვის ისე საკონცერტო კარგი პერიოდიცაა აღმოჩნდა იმ ხრივ რომ არ არის კონცერტები და უფრო მეტი დრო გაქვს იმისა რომ დაიწეროს სიმღერები, ლექსები და ასე შემდეგ და ხო, მაგრამ შემდგომში კონფეტი ასე თქვილა დამიბერდი გამოდის მერე. დავწერო რა, რისთვის დავწერო? შენთვის შეხო მღერი, ანუ მარტო შეხო კომპოზიტორი არ ხარ რომ სხვებისთვის დაწერო, შენ თავად ქმნი და თავად ასრულებ. გასაგებია, მაგრამ რეალიზება ხო უნდა ამ ყველაფერს. აი დავწერო და всё, ვიმღერე, ჩავწერე და დავდე, რა კარგია. დავდე ჩემს YouTube-ის არხზე, დავდე Facebook-ის გვერდზე, დავდე იქ ჩემთან Instagram-ზე და მორჩა დამთავრდა. აი არ რეალიზება. ხო, იმიტომ ვამბობთ ხოლმე, საქართველოსი არასოდეს არ არის შოუ ბიზნესი არ არის. ხო, შოუ არის თუ არ არის, როგორ ფიქრობ? სად არის, სად არის, აბა სად არის? თუ ვინმე მაპოვნინებს, კარგი იქნება. კარგი, თურქეთში არის? ხა? რა ვიცი, ისია თუ ესე მადლობა. ყველაზე პოპულარული მომღერალი ვინ არის თურქეთში? რეკლამა შეგეთებ. არა, რატო მოვიკითხოთ, იქნებ დაუპატიჟოთ მე რე არ დაიდარდოში. მე პირადად ძალიან გამიხარდა. მოვა და გეტყვის, შეჩვენ ფიალა. მე რაღაც არ გავიგებ, მეტყვი დიდი მადლობა, კარგად იღავი მეთქი. ჩემთვის საყვარელი მომღერალი არის კაბრიე. კიბარია. ჰმმ. კაცო თქვა. ხალი. რო ვერც მე ხათ შორის, აი არ ვიცი, ხა არ დამცინოთ, მაგრამ თურქულ სერიალებს უყურებ, აი და ის მიყვარ ძალიან დემეთი. მამა ჩემიც უყურებს. ნაადრევი ფრინველი, გოგონა რო თამაშობს, მოკლედ დემეთი გვარიან მახსოვს, ხო და და მიყვარს მოკლედ თურქები და მამაკაცებიც რამოდენიმეჯერ ათათურქის აეროპორტში რომ მომიწაყავთ და ძალიან სიმპატიურები ყავთ თურქები. აკო არ მოგენათ რა ათათურქის აეროპორტში რეისის ლოდინი. კი, რეისის ლოდინი და ესე რომ ვაკვირდებოდი იმას, აბა რა ფეხსაცმელები აჭრა და ეს რა სიმპატიურია. ხო. ხო. რა მაგარი იყო. კარგი იყო და იმედია დაბრუნდება ხო ეს პერიოდი. ალბათ. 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 ალბათ კი. გასაგებია. ახალი სიმღერები შეიქმნა აი ამ პერიოდში, კოვიდის პერიოდში? ჩემი სიმღერები ახალი ძალიან ბევრი შეიქმნა, კი ბატონო. კი ბატონო. და ეს იქნება კიდეც. ცოცხალი შესრულებაც გვაქვს. სიმღერა, რომელიც ფაქტიურად დაპრემიერდება, ასე ვთქვათ, ანუ ჯერჯერობით მინუსი არ გვაქვს, მინუს პროგრამას რომ საუბარი გავაგრძელოთ, იმედი მაქვს მალე იქნება. და აი ამ სიმღერაზე მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ შენ აღნიშნე, რომ ლაივში სიმღერა, რომელიც ახლა შესრულდება, ჩვენს ბაზაში არ არის და როდის დაიწერა ეს სიმღერა? მე მეკონა, რომ ეს სიმღერა იყო აქ. რატო მეკონა, არ ვიცი, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ მაშინ სამი სიმღერა ჩავწერე ერთად, ეს იყო თბილისოთ, რა იქნება, აქ არის ჩემი სიმღერა. არის კიდევ მეორე სიმღერა, რომ სახელი დამავიწყდა. არა, უშავს ხო? და მესამე? და მესამე ეს ბარათები და რატო მახსოვდა რომ უკვე კონდა დაპრემიერებული აქ, არ ვიცი. აი წეღან რომ გავედი გიორგისთან და ეს სიმღერის მინუსი რომ გადავქონდა, რა კარგი მელოდიაო, ეს არა გაქვს მოტანილიო და როგორ არა თქო და ბაზაში ვნახეთ რომ არ არის. და გადავწყვიტეთ რომ ეს სიმღერას დავტოვოთ. ანუ ეს სიმღერა როდის დაიწერა და ეძღვნება თუ არა ვინმეს და ჩემი სიმღერები როდესაც ყოველთვის ყოველთვის ვიღაცას ეძღვნება. ყოველთვის აყავს ადრესატი ახლა.
ცოტა შეშლილი ხელოვანი ვარ მე. ყოველთვის რაღაც ლექსი იწერება, ჩემი თუ სიმღერა იწერება, ყოველთვის ვიღაცას ეძღვნება, ვიღაცასთან კავშირშია, ან ჩემს მარტოობასთან და ჩემს სიყვარულთან და ჩემს ურთიერთობებთან არის დაკავშირებული ყოველთვის. დაიწერა შარშან ეს სიმღერა კი. შარშან დაიწერა და ჩაიწერა ზაზა გოჩიტაშვილთან სტუდიაში. ზაზასთან ესე აქტიურად თანამშრომლობდა. კი ბატონო, კი ბატონო. ნათია, შენ შემთხვევაში, ანუ შენ პლუს წერ კიდე სიმღერებს, გიცდია თუ მარტო ღერია, ასე ვთქვათ. არა, მე საერთოდ ზოგადად დამთავრებული მაქვს მუსიკალური სასწავლებელი. მუშაობდი პედაგოგად. ანუ მუსიკალური განათლება გვაქვს? კი, მუსიკალური განათლება მაქვს, მუშაობდი პედაგოგად. ანუ მე რაღაც პერიოდი შევწყვიტე. აჰა. მუსიკას ხელოვნებასთან შეხება და შემდეგ ისევ გავაგრძელე, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი დუეტები ადრეც წლების უკან იყო თქვენს რადიოში დამიბრუნდი, ერთ-ერთი დუეტი იყო თორნიკე ძავაშვილი და ნათია კობახიძე, თუ გახსოვთ ეს დუეტი ტრიალებ და არ დაიდარდოზეც გადიოდა ჩემი დუეტი და რა ვიცი თურქულას მღერი. მაცა, რაცა. მოდი რა რაღაცა ისე თურქულა წაგვიმღერე რა. არა, кайქნება. რა, ზაბა მარტო ქართულად სიმღერა. შენ ისე გიყვარს თურქული სერიალები, რომ ეხა სიმღერაც მოინდომე თურქული რა. თურქული სერიალები ის გოგო მომწონს მე ძალიან დემეთა და ნუ მამაკაცები ძალიან სიმპატიურები ხარ. თუ შეიძლება ესე ნარჩევი ფილმი. ეს ქართული დემეტრაც გაიმასკერი ვინმე. გაიჩინეო. და მე დაასტოპა, მომდე სიყვარ დაასრულა. აი არა, პრობლემა თქვი ხოლმე. მიდი, აი ვერ წავიმღერებს რამე ეს. მაგალითად Facebook-ზე ვტვირთავ ჩემთვის თურქულ სიმღერებს. ისია თუ ეს მოსდევს ამას დიდი აჟიოტაჟი, რატო უნდა მღეროდი თურქულს და არა ქართულს. ანუ აკრიტიკებენ ჩემს სიმღერას, მიუხედავად ჩემთან ვერ გააკრიტიკებენ, იმიტომ მე მაქვს სურვილი იმისა, რომ პატარა რაღაცა მონაკვეთი მიუხედავად იმისა, სულაც არა, ქართული სიმღერებიც მაქვს, თურქული სიმღერებიც მაქვს. ანუ ჩემთვის ესე ზოგადად არა მაქვს იმის ამბიცია, რომ არიქა TikTok-იც აქვს. აბა, მე გეთახვებით, რა თქმა უნდა, მომღერალი ხელოვანი ადამიანი უნდა მღეროდეს რამოდენიმე ენაზე, გარდა ქართულის. ახლა ვის რა გამოსდის? მაგალითად მე ინგლისური არ ვიცი კარგად და შესაბამისად რომ ვიცი, რომ ის რაღაც გამონათქვამები ცუდად ჟღერს, არ მღერი ამ ინგლისური. არც მე არ ვიცი თაკო, მაგრამ ინგლისური რეპერტუარი მაქვს და ისე მღერი ხოლმე. აბა, საგვემღერე. არა, მაგრამ იცი რა არის, რომ მღერი ამ ინგლისურ სიმღერებს. გონიათ მეუნებიან, რომ ალბათ ყველას გონია რომ მე ვიცი ინგლისური. იმიტომ რომ თურმე ისეთნაირად მღერი, მე არ ვიცი ახლა, მე არ ვიცი რას მღერი, ხო? როგორ არ ვიცი ახლა შინაარსობრივად, მაგრამ და რაღაც და ყოველთვის მეუნებიან რომ გაქვს ეს ამერიკული აქცენტი. არა, არა, ამერიკაში უნდა წასულიდე და იქ უნდა დარჩე. აუცილებლად წავალ, ხო? მანამ ჩაიძირება. ანუ გეგმავ ესე იგი, ხო? კი, გეგმავ, გეგმავ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოწვევა მაქვს ამერიკიდან და ძალიან ბევრ შტატში უნდა ყოფილიყო ჩემი კონცერტები და უცბად მოვარდა ეს დაუპატიჟებელი სტუმარი, ეს COVID-19 და ესე გაგვაჩერა რა და გაგვატორმუზა, ასე ვთქვათ. ესე იგი წელს აპირებ წასვლას. იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება და იმედი მაქვს თურქეთში არ გეგმავთ კონცერტს? აი გვენ სხვა შორის ამაზეც საუბრობთ ხოლმე. აჰა, საუბრობთ ხოლმე ამაზეც. არ არის გამორიცხული რომ რაღაცა გარკვეული ღონისძიება, კონცერტი დაიგეგმოს, ესე იგი, ხო? კი ბატონო. ესე იგი, ახლა ახალ სიმღერაზე ვისაუბრო, ღიმილი შენი, ხო? ღიმილი შენი. ესეთი კარგი სახელწოდება აქვს ამ სიმღერას და მოდი ნათიაბა, ჯერ შენ გითხარი, როგორ გაჩნდა იდეა იმისა, რომ ესეთი ერთობლივი სიმღერა ჩაგეწერათ და როდის დაიწყო თქვენი მეგობრობა? ახლა ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ შენ 4 წელია თურქეთში ხარ, პერიოდულად ჩამოდიხარ ხოლმე აქ, ნუ გასაგებია რომ ზაზას მეუღლე ხარ და სტუდია არის, ყველაფერი არის, მაგრამ როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა და როგორ შეიფუთა ეს ახალი სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ ჩვენს გადაცემაში? მე და გიორგი საკმაოდ ბევრი წლებია უკვე კარგი მეგობრები ვართ. ალბათ არის გიო ერთი
ათი წელს არაფერი აღარ უკლია. ყოველთვის გვინდოდა ჩაგვეწერა დუეტი გვეთანამშრომლა, მაგრამ არ გამოდიოდა სიტუაციების პრობლემების არ გამოგდიოდა. ბოროტი ქმარი ყავს და არ აკწერთა. არა და ალბათ ამ ყველაფერთან ისიც იყო კავშირში, რომ ნათი აქეთ არისო, ხო? იმიტომ რომ მე გამოდიოდა, ხო, ძალიან რომ მოგვიწია, სულ ახსენებ და ოღონდ ამ ადამიანს ახსენებ და ის რომ იყო იქ და ეხლა მე სულ გასტროლებზე ვიყავი ხოლმე და კაი დრო იყო მაშინ. დისტანციური დუეტს ჯობია რომ შეიკრიბება ორი ადამიანი ერთად და იქვე შეიქმნება, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ისეთი აი ეს თურქეთში მოღვაწეობა ნათიასი აისახა იმაზე რომ რაღაც თურქული მელოდიებიდან არის ეს სიმღერა, რაღაც ინტერპრეტირება გაკეთებული ზაზა გოჩიტაშვილის სერიალის იქიდან. სერიალებიდან არა. ზაზა გოჩიტაშვილის ინტერპრეტაციაა გაკეთებული, ტექსტის ავტორია ჩვენი ქეთათო, ჩვენი მეგობარი ქეთათო, რომელიც არის აი ესე ქეთათო და მორჩა. ქეთათო, ჩვენი უსაყვარლესი მეგობარი, რომელსაც მივესალმები და დიდი მადლობა ამ ტექსტის გამო, უნიჭიერესი ადამიანი, ჩვენი უკარგესი. ეხლა რა მაინტერესებს, ანუ მუსიკის ავტორი გიორგი არ არის? არ არის გიორგი შალვაშვილი მუსიკის ავტორი. ზაზაკ წერს გოჩიტაშვილი, რომ თაკო მაგარი ხარ, მშვენიერი ბალანსი იყო. გაიხარე, თქო. მადლობა. ესე იგი შეიძლება უკვე ჩემს სტუდიაზე ვიფიქრო. მოდით ჩაგწერთ ხოლმე. ხო, ესე იგი მუსიკა არის, ესე იგი ინტერპრეტაცია ზაზა გოჩიტაშვილის, არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილის, ქეთათოს ეკუთვნის ტექსტი, ქეთათოს ტექსტი ეკუთვნის, ზაზა სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა და ნათია კობახიძე და გიორგი შალვაშვილი და ეხლა დაპრემიერდება ჩვენ ხეთას ღიმილი შენი. ღიმილი შენი კარგი სახელწოდება აქვს. საერთოდ მე პირველ რიგში აი ყოველთვის ამში ვხომ მე რაღაცა ღიმილს ადამიანში და ესეთია კარგია, ხო? ხო. კარგი, და სანამ დაგემშვიდობებოდეთ სიმღერას გავაჟღერებ და შეგიძლიათ რავი კიდე რამე ხომ არ დაამატებდით? დავამატოთ, მოდი კიდევ ერთხელ მიულოცოთ ნათია კობახიძეს დაბადების დღე, მრავალ წელიწად. ნათია, იმდენი წელიწადი გეცოცხლოს, რამდენი შენი დაბადების დღე მოვა? ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მე გიოცავ კიდევ ერთხელ და აი ესე ერთანერთად თაკო არ დაიდარდოს ეთერში, გილოცავს დაბადების დღეს, მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ. მე მადლობა, რადიო არ დაიდარდოს და თქვენ თაკო. მადლობა შენ, ჩემო თაკო, ჩემო სამყარო. რადიო ეს ისეთ კიდე როგორ თაკო არ დაიდარდო, როგორ არის? რადიო არ დაიდარდოს და თქვენ თაკო. თურქულად გითხარი. Sen hiç üzülme tako. გაი გეგოგოშ. ვერაფერი ვერ გავიგებ, მაგრამ კარგი იყო. ხანდახან ყურში კარგად ხვდება უცხოენ. მადლობა, გიოცავ კიდევ ერთხელ მადლობა გიო, ის რომ ეს სიმღერა აქ ეხლა გვიმღერე და თან დატოვე. ახლა შეგიძლიათ გაფრინდე ამერიკაში. პერიკი, დიდი მადლობა თქვენ.